დილამშვიდობისა, ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმ მარი მალაზონიას სურდო თარგმანით. ჩვენ ადამიანზე ვსაუბრობთ და ვსაუბრობთ ადამიანის ცხოვრების წესზე. შესაბამისად, ყოველთვის ყურადღებას ვამახვილებთ იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესის ფაქტორები. ჯანსაღი ცხოვრების წესის ფაქტორებს შორის ვასახელებთ კვებას, ფიზიკურ აქტივობას, ვსაუბრობთ ჰიგიენაზე, მაგალითად ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე სქესობრივი ცხოვრების კულტურაზე, მაგრამ ხაზს უსვამთ იმას, რომ ადამიანისათვის უმნიშვნელოვანესია ყოველდღიური ცხოვრების რიტმის დაცვა, რეჟიმის დაცვა, განსაკუთრებით აქტივობის და მოსვენების რეჟიმის დაცვა, იმიტომ რომ სწორედ დასვენების რეჟიმში აუცილებლად არის გასათვალისწინებელი ისეთი ფიზიოლოგიური პროცესი, როგორიც გახლავთ ძილი. კვლევების მიხედვით და ნორმატიული შეფასების მიხედვით ადამიანმა სიცოცხლის 1/3 უნდა გაატაროს დაახლოებით ძილში, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა ძალიან ხშირად სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში ძილის დარღვევის პრობლემები იჩენს ხოლმე თავს და ჩვენ ამაზე ყოველთვის ვამახვილებთ ყურადღებას. სიახლე, რომელთაც დღევანდელი გადაცემა გვინდა დავიწყოთ, მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელი საუბარი ბავშვებს ეხებათ, განსაკუთრებული ყურადღება ამ სიახლის ბლოკში ეთმობა მოზარდებს და რა რისკებს გულისხმობს ჯანმრთელობის თვალსაზრისით ძილის დარღვევა მოზარდებში, აი ამას ეძღვნება კვლევა და შესაბამისად ჩვენი სიახლის ბლოკიც. არასაკმარისი ძილი ზრდის გულ-სიცხლძარღვთა დაავადების რისკებს. ახალგაზრდებში ძილის პრობლემების შესახებ კვლევას კალიფორნიის უნივერსიტეტის ძილის მეცნიერების ცენტრი აქვეყნებს. კვლევის მიხედვით ირკვევა, რომ არასაკმარისმა ძილმა ახალგაზრდებში შეიძლება არასასურველი შედეგი გამოიღოს. მათ შორის მეცნიერები გულის შეტევას, მაღალ არტერიულ წნევასა და ქოლესტერინს მოიაზრებენ. კვლევის ავტორი და ძილის მეცნიერების ცენტრის დირექტორის მეთიუ ვოკერის განცხადებით, ახალგაზრდებში ძილის რაოდენობასთან ერთად მნიშვნელოვანია ხარისხი. მხოლოდ 8 საათიანი ძილი არ არის საკმარისი, თუ ღამის განმავლობაში ხშირია გამოღვიძება და ადამიანი ვერ აღწევს ღრმა ძილს. აღმოჩნდა, რომ სწორედ ღრმა ძილია ჩვენი სისხლის მიმოქცევისთვის აუცილებელი, ამბობს კვლევის ავტორი. ჩვენ ძალიან ხშირად ვამახვილებთ ხოლმე ამაზე ყურადღებას და მე ვფიქრობ, ჩვენი მაყურებლისათვის არ არის ახალი ინფორმაცია, რომელიც სიახლის ბლოკიდან შეიტყვეთ. თუმცა დღეს ჩვენ ვაგრძელებთ თქვენი კითხვების განხილვას და რაც მთავარია, ვცდილობთ ყველა კითხვას უპასუხოთ თემასთან კავშირში და თემა არის ბავშვებში ძილის დარღვევა. შესაბამისად, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბავშვთა ნევროლოგი პროფესორი გვანცა არველაძე. დილამშვიდობისა გვანცა. დილამშვიდობის, მოგესალმებით. სასიამოვნოა, როდესაც ბავშვებზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ მიუხედავად ყველაფრისა, ბავშვები არის ჩვენი საზოგადოებისათვის ყველაზე დიდი საზრუნავი, ყველაზე დიდი თავსატეხიც, მაგრამ ვიდრე ამ თემაზე დავიწყებთ საუბარს, მე მინდა რამდენიმე არგუმენტი მოვიშველიო იმის დასტურად, რომ ნამდვილად ძალიან სჭირდება ჩვენ საზოგადოებას ამ თემაზე საუბარი. თქვენ ალბათ გახსოვთ ჩვენი აპლიკაცია აირჩიე შენი თემა. უკანასკნელი რამდენიმე კვირის განმავლობაში თქვენ გქონდათ საშუალება მოგენიშნათ თქვენთვის სასურველი თემა ამ აპლიკაციიდან. აირჩიე შენი თემა რასაკვირველია გულისხმობს კონკრეტულ ჩამონათვალს და აგრეთვე იმ შემთხვევაში თუ მითითებულ ნუსხაში არ არის თქვენთვის საინტერესო თემა. თქვენ იყენებთ გრაფას სხვა და შესაბამისად მიუთითებთ თქვენთვის საინტერესო თემას. აი როგორი იყო ამჯერად შედეგები და მოცემული მომენტისათვის როგორ გამოხატა მაყურებელმა თავისი ინტერესი. ადრეული ასაკის ბავშვებში ძილის დარღვევა. ქალბატონო გვანცა, აინტერესებთ 28%-ს, ანუ მაყურებელთა 28% არის დაინტერესებული ამ საკითხით. მოსწავლეებსა და სტუდენტებში ძილის დარღვევით დაინტერესებულია 17%. 32% დაინტერესებულია ფიზიკური გონებრივი აქტივობის დროს ძილის დარღვევაზე, ამიტომ ჩვენ ამ თემას საგანგებოდ დავუბრუნდებით კიდევ ზრდასრულებში, თუმცა მოდით დავიწყოთ სწორედ აქედან. აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდ ნაწილს, ანუ ჩვენი მაყურებლების და საზოგადოების, რომელიც მედიცინის საკითხებით არის დაინტერესებული, თითქმის მესამეც ადრეული ასაკის ბავშვებში ძილის დარღვევა აინტერესებს. არის თუ არა მართლაც ეს პრობლემა?
ნამდვილად საკითხი ნამდვილად აქტუალურია. ეს ძილი ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მოზარდი ბავშვის განვითარებისთვის და მომართვიანობის მაღალ პროცენტს წარმოადგენს. დაახლოებით, რასაც ჩვენ ინსომნიას ვეძახით, ანუ რა არის ინსომნია? ეს არის ძილის უწყვეტობის და ხანგრძლივობის დარღვევა, როდესაც არის სირთულე ჩაძინებასთან, არის წყვეტილი წვილი და ასევე ხდება, ვთქვათ, დროზე ადრე გაღვიძება. ეს არის ინსომნია. მაგრამ მნიშვნელოვანია გამოვყოთ, რომ ბავშვთა ასაკში ძალიან ხშირი არის არა მხოლოდ ინსომნია, არამედ რეალურად რეჟიმის, დღის რეჟიმის და ძილის რეჟიმის დარღვევები. ამიტომ გარდა ამისა გასათვალისწინებელია ის ფიზიოლოგიური ასპექტები, რომელიც ახასიათებს ბავშვთა ასაკს. იმისთვის, რომ ჩვენ დიაგნოსტირება მოვახდინოთ ნამდვილად ეს არის ინსომნია თუ უბრალოდ ეს არის რეჟიმის დარღვევა. ახალშობილობის პერიოდით დავიწყებ, ძალიან ხშირია მომართვიანობა ამ ასაკში. დედა აღნიშნავს, რომ ბავშვს არეული აქვს დღის და ღამის რეჟიმი, ეს ასე არ არის. ნამდვილად მოზარდს და ბავშვს ძინავს უფრო ხანგრძლივად, თუმცა სიღრმესთან დაკავშირებით ეს ძილი არის უფრო ზედაპირული და განპირობებულია სხვადასხვა ფაქტორებით. არის თვალების სწრაფი მოძრაობის ფაზა, REM ფაზა, REM ძილის ფაზა, რომელიც ბავშვებში ძალიან მაღალი აქტივობა, დაახლოებით 50% მოდის ახალშობილობის ასაკზე. და ხშირად შეგვიმჩნევია, რომ ბავშვი ძილის დროს თვალის კაკლებს ამოძრავებს, კიდურის მოძრაობა არის პირობადებული. უნდა ინერვიულოს არ უნდა ინერვიულოს მშობელმა, ეს არის მისთვის დამახასიათებელი მოვლენა. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ახალშობილს ძინავს ციკლებად, ანუ რამდენიმე ციკლი. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მას უნდა ძილი დღის მანძილზე იძინებს, ასევე ღამის მანძილზე, მნიშვნელობა არ აქვს. თანდათანობით ასაკის მატებასთან ერთად ხდება დღეღამური რეჟიმის ჩამოყალიბება. ეს იწყება 2-4 თვის ასაკიდან, თუმცა უმრავლეს ბავშვებში 70-80%-ში ამის მიღწევა ხდება 7 თვის ასაკისთვის. უკვე 6 თვის ბავშვი შესაძლოა აკეთებდეს 6 საათიან შუალედს, ანუ ღამის მანძილზე ეძინოს 6 საათის მანძილზე. 1 წლის ასაკში დაახლოებით ძინავს 13 საათი, რო ავიღოთ სადღაც სასკოლო ასაკი ღამის ძილი საშუალოდ ეს არის 9 საათი, იგივე არის სკოლამდელ ასაკში, თუმცა აქ მნიშვნელოვანია, რომ შუადღის ძილიც არის ჩართული სკოლამდელ ასაკში აუცილებლად. ხშირი კითხვა, რა ასაკიდან არ უნდა ეძინოს ბავშვს, 4 წლის ასაკის მერე ნელ-ნელა ხდება ამ ძილის ამოვარდნა. თავის ბიოლოგიური რიტმი ყველა ადამიანს აქვს ძალიან ინდივიდუალური. შესაძლოა 1 საათით აქეთ-იქით თომა, ეს არის საშუალო ასაკი, არ იყოს პრობლემას, მაგრამ როდესაც უფრო მეტი დრო ხდება გადაცდენა ამ ძილის უკვე სხვადასხვა პრობლემები იჩენს თავს ბავშვთა ასაკში. თუმცა აი აქ მაგალითად მშობელს შეიძლება გაუჩნდეს კითხვა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ძილის გადანაწილებაზე დღის განმავლობაში და თქვენ ხაზი გაუსვით, რაც უფრო ადრეულ ასაკზე ვლაპარაკობთ, მით უფრო მეტი წილია ძილის დღე-ღამის განმავლობაში. ამასთან გარკვეულ ვადაზე, აი სადღაც თქვენ ბრძანეთ, რომ 4 თვის ასაკში ბავშვი უკვე აბსოლუტურად განსხვავებულად ანაწილებს თავის რეჟიმს, ის რაც მანამდე არ აქვს. მერე მოგვიანებით ჩნდება 6 საათიანი ღამის პაუზა, ანუ როდესაც ძინავს. აუცილებელია თუ არა, დიახ, თქვენ ბრძანეთ, რომ სკოლამდელი ასაკის ბავშვს დღისით ძინავს, მაგრამ ძალიან ხშირად მშობლები გწერენ ხოლმე ამის შესახებ, რომ ბავშვი არ იძინებს დღისით, მიუხედავად იმისა, რომ 2 წლის არის. არათუ წინა სასკოლო ასაკის არის, არამედ ჯერ კიდევ ადრეული ბავშვობის ასაკში, ანუ 3 წლამდე ასაკის ბავშვი. ეს უკვე საყურადღებოა თუ არა, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვს ღამით კარგად ძინავს. იცით რა, სასურველი არის, რომ შუადღეზე 2 წლის ასაკის ბავშვი იძინებდეს, თუმცა აღვნიშნავთ, არიან ადამიანები, ასევე მოზრდილები და ბავშვებიც, რომელსაც თქვათ უფრო ნაკლები ძილი ყოფნით. ამიტომ საგანგაშო ამასთან დაკავშირებით, თუ ღამის მანძილზე ინაზღაურებს ამ ძილს, მშობელს ნამდვილად არ აქვს საგანგაშო მდგომარეობა და არ შეიძლება ბავშვის იძულება აუცილებლად ჩარჩოში ჩვენ ვერ ჩავსვამთ, რადგანაც მისი სურვილები აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული. მე მინდა რომ სწორედ ეს გეთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ბავშვის ჭირვეულობა, ხასიათობრივი ცვლილება არის ხოლმე აი ამ ძალდატანებასთან დაკავშირებული. დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობისა მოგესალმებით, ძალიან საინტერესო თემა არის და მინდა 5 წლის ბიჭუნაზე გკითხოთ. ღამე ჩვეულებრივად თავის დროზე იძინის და უნდა ბავშვს ძილი, მაგრამ ძილს ურღვევს მთელი ტანის ქავილი. მხოლოდ ღამე, დღე ამას იშვიათად თუ ვამჩნევ. აბსოლუტურად სხეულის ყველა ნაწილს იქავებს, დაწყებული ფეხის თითიდან სახის და ყელის და ნებისმიერ ადგილის ქავილით და
რის გამო დავაძლევ დამამშვიდებელს რომ დაიძინოს და შეწყდეს ეს ქავილი, მაგრამ ეს პატარა ხნით ხდება და მე ისე გრძელდება. ეს ძალიან დიდი ხანია ასე არის. არ გათიშოთ ქალბატონო, ერთი წუთით მე რამდენიმე კითხვა უნდა დაგისვათ. ბავშვს გამონაყარი უჩნდება ამ დროს კანზე? აქვს გამონაყარი? აი, ოდნავ ხორკლიანი ხდება ეს თავისი ქავილის გამო არის თუ გასაგებია. მეორე კითხვა რაც მე მინდა დაგისვათ, თქვენ არ გიცდიათ კანის ექიმთან, დერმატოლოგთან გაგელოთ კონსულტაცია, ვიდრე დამამშვიდებელს მისცემდით? არ მიცდია. კი ბატონო, გასაგებია. ზოგადად ყველა ექიმს ვეუბნები, როცა ან პედიატრთან მყავს ან ეს. გასაგებია, მადლობა შეკითხვისთვის. უნდა კომპლექსურად უნდა განვიხილოთ ალერგოლოგის, დერმატოლოგის კონსულტაციის ჩატარება არის აუცილებელი, თუმცა აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, როგორ პირობებში იძინებს ბავშვი, როგორია ჰაერის საწოლი. ვთქვათ, მიზეზებს შორის ზაფხულის პერიოდთან დაკავშირებით ძალიან ხშირად არის ტემპერატურის მატება, ერთ-ერთი მიზეზი არის ძილის დარღვევის, ასევე საწოლის შეფასება, მთლიანად ტენიანობის შეფასება. თუ ეს ყველაფერი ნორმალურია, ამ შემთხვევაში აუცილებელია სპეციალისტების ჩართულობა, რომ გამოვიკვლიოთ მიზეზი. და არ დავლიოთ დამამშვიდებელი ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ დამამშვიდებელი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ზუსტად ვიცით მიზეზი, რომ ბავშვის ნერვული სისტემა არის შფოთვაში და მას სჭირდება დამშვიდება. და მე ამ შემთხვევაში პირიქით ვიტყვი გვანცას და მე დაგვთ შესაძლებლობა, რომ ჩვენ არ ვიცით მიზეზი, რატომ შფოთავს ბავშვი და მას გამოკვლევა ჭირდება, ბოლოს და ბოლოს კანის შეფასება ყველაფერს თავი დავანებოთ. თქვენ ახსენეთ ზაფხული. მე ხა ვისარგებლებ შემთხვევით, რასაკვირველია ასაკობრივ ჭრილში ჩვენ საუბარს გავაგრძელებთ, მაგრამ შემთხვევით არ დავგეგმეთ ჩვენ ეს თემა სწორედ ზაფხულში და ალბათ არც შემთხვევითია ის მაჩვენებელი, რომელიც კვლევა მაჩვენა. კერძოდ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ მზის აქტივობის მატებაზე, რა თქმა უნდა, ეს სასიამოვნოა, ზაფხულს ყველა ელოდება, მაგრამ გრძელი დღე და მოკლე ღამე ერთი მხრივ, მეორე მხრივ არ დადეგები, რომელიც რა თქმა უნდა ათავისუფლებს ბავშვს ჩვეული რიტმისგან, მაგრამ შეიძლება ასევე იყოს ტვირთი ძილისათვის. რატომ გვანცა აგვიხსენით ეს? ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვთა ასაკის ძილის დარღვევებში რეჟიმის, დღის და ღამის რეჟიმის განხილვა. რა თქმა უნდა, ზაფხულის პერიოდში არის გრძელი დღე და ჩვენ უფრო მეტ თავისუფლებას ვაძლევთ ბავშვებს. ბავშვებს აქვს არჩევანი, საშუალებას ვაძლევს გააკეთოს არჩევანი, ანუ ხანგრძლივდება ძილის პერიოდი, ან დაწოლა უფრო ხანგრძლივდება. გადაძინება. შესაბამისად, ეს იწვევს, ვერ დავარქმევდით რეჟიმის დარღვევას, მაგრამ აუცილებელია აქაც მშობლის ჩართულობა და უნდა ვაკონტროლოთ, რომ არ იყოს ძალიან გვიან, რადგანაც როდესაც ხდება უკვე ესეთი მოსწავლის დაბრუნება და ჩართულობა სკოლაში, უკვე რთულია ამ რეჟიმის ჩამოყალიბება. ნუ გარდა ამისა, ტემპერატურა ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს. ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიზეზად არის განხილული სიცხე ძილის დარღვევებს შორის. ეს არის ფაქტორი, რომელიც ხანმოკლე პერიოდით განაპირობებს, თქვათ, ძილის დარღვევას, რადგანაც ძილი ეს ის მდგომარეობა, ორგანიზმი დუნდება, ტემპერატურა იკლებს და შესაბამისად, როდესაც გარემოს ტემპერატურა და ოთახის ტემპერატურა უფრო მაღალია, ვიდრე ჩვენი ორგანიზმი არის შეჩვეული, ეს იწვევს ძილის დარღვევას, განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში. დილამშვიდობისა, გისმენთ. კითხვა მაქვს ქალბატონო მარი ექიმთან. ესეთი კითხვა მაქვს, 10 თვის ბავშვი მყავს და გოგონა, რამდენი ხანი უნდა ეძინოს დღე-ღამის განმავლობაში? იცით, რაღაცნაირად ხან 6 საათზე იღვიძებს, ხან 7 საათზე. აი, რაღაცა დღის განმავლობაში ცოტა არეულად ძინავს, თუ შეიძლება. ბუნებრივ კვებაზეა ბავშვი თუ ხელოვნურ? არა, უკვე აღარ არის, ხო, თუთუზე აღარ არის დიდი ხანია. ხელოვნურ კვებაზეა, კი ბატონო. მადლობა შეკითხვისთვის. ნაწილობრივ თქვენ ამ კითხვას უპასუხეთ, მაგრამ მოდით კიდევ თავიდან ვთქვათ, რამდენი ხანი უნდა ეძინოს? ჯამური ხანგრძლივობა, ეს არის საშუალო რიცხვი, რა თქმა უნდა, არის 13 საათი, ეს არის დღე-ღამური ხანგრძლივობა, დაახლოებით 2 ძილი უნდა ეძინოს შუა დღეზე და ღამის მანძილზე გამოდის სადღაც 9-10 საათია ესეა მისი ხანგრძლივობა, მაგრამ სხვადასხვა დროს იღვიძებსო? დიახ, მნიშვნელოვანი არის აქ გავითვალისწინოთ ღამის შეღვიძებები, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და აქტუალური პრობლემა არის, ძალიან ხშირად
მოგმართავს მშობელი ამ ჩივილით. გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რომ 2-დან 6 ჯერ ღამის მანძილზე ბავშვი იღვიძებს, რადგანაც ფაზების ფიზიოლოგი არა მარტო ბავშვი მოზრდილი ადამიანიც, ფაზების სხვადასხვა ფაზების გარდასვლა ხდება ერთმანეთში. ნაწილი ამ ბავშვების ახერხებს შებრუნებას, ხოლო ნაწილს სჭირდება, ვთქვათ, მშობლის დახმარება. რაზეა ეს დამოკიდებული? ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ დაყვავება, მოფერება. ეს რაზეა დამოკიდებული? დამოკიდებულია იმაზე, რომ ზოგიერთი ბავშვი მიჩვეულია ხელში დაძინებას, რწევას და როდესაც უკვე გაიღვიძებს ბავშვი და ვერ ხედავს მშობელს გვერდზე, ამას მოყვება ტირილი, აგზნება და სხვადასხვა დარღვევები. მაგალითად, ძალიან ხშირია შიშები, ღამის ესე ძილის შიშები. ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის დარღვევა ბავშვებში ძილის შესახებ, მაგალითად, პარასომნიების ჯგუფი არის ესეთი. ეს არის ძილის ქცევის დარღვევა, როდესაც ხდება აღინიშნება ეს პაროქსიზმული ცვლილებები თვითონ ძილში შესვლის და ძილიდან გამოსვლის პერიოდში. ეს უფრო მარტივად რო უთხრათ მაყურებელს, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ეს სწორედ ასეთი პრობლემა გვაქვს, ანუ ძილში შესვლის, მე თავად ძილის ცვლილების და მე ძილიდან გამოსვლის. აი მაგალითად ბავშვზე როგორ მივხვდებით ამას? არის ესეთი, ვთქვათ, ძილის შიშები. გარკვეულ დაახლოებით ჩაძინებიდან 1 საათში, 2 საათში ბავშვი იღვიძებს ტირილით, არის გაბრუებული, კონფუზიურ მდგომარეობაშია. ამასთან ერთად გაგიგიათ სიარული, ვთქვათ, მთვარეულობას ვეძახით. ეს როდესაც უკვე რაღაც პერიოდი არის გასული და ძილში ხდება გაღვიძება ბავშვის, ან ჩათვლემის დროს გაღვიძება, ამ შემთხვევაში უკვე პარასომნიასთან გვაქვს საქმე და ძალიან ბევრი ტიპის სხვადასხვა პარასომნია არსებობს ბავშვთა ასაკში. სხვათა შორის მე შემთხვევით არ გავამახვილა ყურადღება ქალბატონმა 10 თვის ბავშვის კვებაზე რომ მიპასუხა, იმიტომ რომ ბუნებრივი კვება ნაკლებ რეჟიმს მოითხოვს, იმიტომ რომ უფრო თავისუფალია ბავშვიც, დედაც, ეს სხვა ტიპის ურთიერთობა. როდესაც ჩვენ გაფართოებულ კვებაზე გადავდივართ, ან ხელოვნურ კვებაზეა ბავშვი, მაშინ უფრო მეტი სიმკაცრეა საჭირო რეჟიმთან დაკავშირებით და ეს ძილსაც ალბათ განსხვავებულს ხდის. განსხვავებულია, ბუნებრივი კვებაზე მყოფ ბავშვებში უფრო ხშირად იღვიძებენ და უფრო ხან მოკლედ ძინავთ, დაახლოებით 1-3 საათი ესეც იკლებათ, ვიდრე ვთქვათ ხელოვნურ კვებაზე მყოფ ბავშვებში, იმიტომ რომ ეს ძილის ბუნებრივი კვების დროს ბავშვს აქვს შეგრძნება, რომ დედა არის გვერდზე და ეს ერთ-ერთი მიზეზია, ესე ვთქვათ, ხშირი გაღვიძებების ბავშვთა ასაკში. მარტო ჯამა არ უნდა, რეალურად კომუნიკაცია და დედიკო უნდა. ჩვენ ახლა გვაქვს ფიზიკური აქტივობის ბლოკი და შემდეგ მაყურებელთან ერთად კითხვით დავბრუნდებით. მთაში ლაშქრობა სასარგებლოა ჯანმრთელობისთვის. მაღალმთიანი რეგიონი გაძლევთ საშუალებას დაიკლოთ ზონაში. მეცნიერები ამტკიცებენ, რომ მთაში ცხოვრება აჯანსაღებს გულს, შედარებით შემცირებული ჟანგბადის წნევა კარგია სისხლძარღვების გავარჯიშებისთვის. ამასთან სუნთქავთ სუფთა ჰაერს, რაც საუკეთესო გარემოა ვარჯიშისთვის. ზურგჩანთა, ბილიკი, ლამაზი ბუნება და უშუალო გარემო მეგობრული განწყობის საწინდარია. ამასთან მთაში ლაშქრობა არის ახალი გამოწვევა, თავგადასავალი და გამარჯვების განცდა. რელიეფზე ფეხით სიარული კი აძლიერებს კუნთებს, ავარჯიშებს წონასწორობის უნარს და აუმჯობესებს სulis სტრუქტურას. მოგზაურობის დროს განსაკუთრებით კი მაღალ მთაში აუცილებელია გაითვალისწინოთ თბილი სამოსი, მოხერხებული და გამოცდილი ფეხსაცმელი, პროფესიონალი გიდი, პირველი დახმარების ჩანთა, საკმარისი რაოდენობის წყლის და საკვების მიღება მოგზაურობის დროს. შეგიძლიათ ასევე გამოიყენოთ სპეციალური ხელჯოხი. იყავით ფრთხილად გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადების, შაქრიანი დიაბეტის, სახსრების დაზიანების შემთხვევაში, ასევე ხანგრძლივი ჰიპოდინამიის შემდეგ. დაუყოვნებლივ შეწყვიტეთ დატვირთვა, თუ გაქვთ უსიამოვნო შეგრძნება კერდის სვლის უკან. გაგიჭირდათ მეტყველება. გაქვთ ქოშინი. გაქვთ უჩვეულო შიმშილის შეგრძნება. თვალებთან ხედავთ მანათობელ წერტილებს. მოულოდნელად დაგეწყოთ თავის ტკივილი. გამგზავრებამდე გაიარეთ კონსულტაცია სპეციალისტთან.
მე ვფიქრობ, ეს რეკომენდაციები ყველა იმ ადამიანმა უნდა გაითვალისწინოს, ვინც თვითონ დამოუკიდებლად ან ოჯახის წევრებთან ერთად გეგმავს მთაში გასეირნებას. როგორც წესი, ჩვენ ამ შემთხვევაში ხას არ უსვამთ ხოლმე მთის სიმაღლეს, ლაპარაკია უსაფრთხოებაზე, მიუხედავად მთის სიმაღლისა, რომელიც უნდა დავიცვათ ჩვენი ოჯახის წევრების და საკუთრივ ჩვენი ჯანმრთელობისათვის. დილა მშვიდობისა გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. მყავს 18 წლის შვილი. დიახ. დაბადებიდან აქვს ერთი პრობლემა. ძილის პრობლემა არ აქვს, ჩვეულებრივ ნორმალურად დინავს, თუმცა თავად ძილი აქვს ძალიან ფოთვარე, ასე ვთქვათ. რაში გამოიხატება ეს? გეტყვით ახლა, იცით, თითქოს როგორც სოსკას წოლს ადამიანი, ანუ რაღაც ღეჭვის თუ სოხნის თუ ტუჩების რაღაც მოძრაობა, ხმასაც გამოსცემს რაღაც ისეთი კრუსუნი თუ რაღაც ასეთი და საკმაოდ ხშირად აი მუდმივად მოძრაობს. ეხლა უკვე დიდია, ეს დღემდე გრძელდება, თვითონ თავად დისკომფორტს არ უქმნის, ჩვეულებრივად ნორმალურად იღუდეს, მაგრამ მის გვერდში მწორი ხა მე რომ პატარა იყო და მაშინ ვეწეკი, თითქმის სულ მეღვიძე, იმიტომ რომ ეს ძალიან რთული იყო. ვერ გეტყვით იცით ვერცერთმა ექიმმა ვერ გამცა პასუხი. ზოგადად ცოტათი ემოციურია. სოსკას იმასე რომ გითხრათ ძალიან დიდხანს წოვა, ზოგმა ექიმმა ამასაც დაუკავშირა, მაგრამ ამომწურავი პასუხი ნამდვილად ვერ მივიღე სამწუხაროდ დღემდე. კი ბატონო. მადლობა შეკითხვისთვის. მადლობა შეკითხვისთვის. მე არ ვიცი, არ დავსვიმე ეს კითხვა, თუმცა ამ შემთხვევაში არც ვიცით, იყო თუ არა კონსულტაციაზე ძილის მედიცინის სპეციალისტთან, იმიტომ რომ ეს ცოტა სპეციფიკურია, მით უფრო რომ ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე სტერეოტიპულ მოძრაობებზე, ტიკებზე, მსგავს ხმოვან ტიკებზე და ასე შემდეგ. რამდენად შეიძლება ეს განვიხილოთ, ასეთ მოვლენად თუ ეს ძილის დარღვევის ნაწილია? უფრო მეტად ეს ძილის დარღვევის ნაწილი არის. გარდაწოვითი მოძრაობისა აღნიშნავს მაყურებელი, რომ არის ხმას გამოსცემს, ანუ ბრუქსიზმი, სადღაც ესე კბილების კრაჭუნი, რაც ძილის დარღვევის ერთ-ერთი სახეობაა, მაგრამ იმისთვის ასაკი საკმაოდ უკვე დიდია, 13 წელი, 19 წელი. აუცილებელია გამოვიკვლიოთ, ამისთვის არსებობს ორი კვლევა, აქტიგრაფია, რომელიც მოძრაობებს იკვლევს ძილის მანძილზე და ასევე პოლისომნოგრაფია, რომელიც ამ ფაზების შესწავლა ხდება, გარდა ამისა ხდება ჟანგბადით გაჯერების და მთლიანად ხდება ელექტროფიზიოლოგიური მდგომარეობის შესწავლა. ამიტომ აუცილებელია მიმართოს სპეციალისტს და დავადგინოთ. როგორც ჩანს, ძილის დარღვევასთან გვაქვს საქმე, მაგრამ სრულყოფილი კვლევა არის ჩასატარებელი. მე უბრალოდ დავაზუსტებ თქვენს ინფორმაციას. ძილის მედიცინის სპეციალისტი საკუთარი მეთვალყურეობის, სპეციალური აპარატურის და პერსონალის მეთვალყურეობის ქვეშ აძინებს იმ პაციენტს, ანუ იძინებს ადამიანი ამ აპარატურის მეშვეობით ხდება დაკვირვება, შესწავლა, როგორც თქვენ ბრძანეთ, მოძრაობების და ყველა სხვა კომპონენტის, რომელიც ფაზების შეფასების საშუალებას გვაძლევს და შემდეგ ისმება დიაგნოზი. აი ეს დასმული დიაგნოზი უკვე მკურნალობის წინაპირობა. საბედნიეროდ საქართველოში არის უკვე ამის შესაძლებლობა. დიახ. მოდით ჩვენ გავაგრძელოთ და დაუბრუნდეთ იმ თემას. თქვენ ბრძანებდით სეზონთან დაკავშირებულ პრობლემებზე. გამახვილოთ ყურადღება, რომ ციცხე ძილს გვირღვევს. გახანგრძლივებული დღე ძილის დარღვევის წინაპირობა. არ დადეგები, ანუ ჩვეული რიტმიდან ამოვარდნა. მაშინ გამოდის, რომ მიუხედავად ჩვენი, ასე ვთქვათ, კეთილგანწყობილი დამოკიდებულებისა ბავშვების მიმართ, ჩვენი ჯანმრთელობიდან გამომდინარე და ძილის დაგეგმვიდან გამომდინარე, ჩვენ უნდა განუსაზღვროთ ბავშვებს ძილის რეჟიმი. მცირე ასაკის ბავშვებში აუცილებელია განსაზღვროთ ძილის რეჟიმი, ანუ რა რეკომენდაციას ვაძლევთ თქვათ ჩვენ მშობლებს და რა არის მნიშვნელოვანი. როგორც აღნიშნეთ, ბავშვთა ასაკში ძილის დარღვევასთან ერთად არის ძალიან ბევრი სხვადასხვა ცვლილებები, როგორიც არის თქვათ ღამის შიშები, ძილის შიშები და ასე შემდგომ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ოჯახი იყოს მობილიზებული და ჩართული ბავშვის ძილის რეჟიმის დასაორგანიზებლად. აი მაგალითად სასურველია
რომ ბავშვი იძინებდეს ერთი და იმავე დროს. აუცილებლად უნდა შეირჩეს ბავშვისთვის სასურველი დრო. ყველა მშობელი შენიშნავს, როდის არის ბავშვი ძილიანი, აქვს რაღაცა ესეთი პერიოდი მოითენდება. ანუ ამ დროზე უნდა გავამახვილოთ ჩვენ ყურადღება და ვეცადოთ, რომ ყოველ დღე ამ დროს წავიყვანოთ ბავშვი დასაძინებლად. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ამ ძილის დარღვევების დროს გაღვიძება ერთი და იმავე დროს. ანუ დილის გაღვიძება უნდა იყოს ერთი და იმავე დროს. აუცილებლად მნიშვნელოვნად გასათვალისწინებელია, საწოლი არ უნდა აღიქმებოდეს სათამაშო არესთან ან ტელევიზორის საყურებელ არესთან. გარდა ამისა, არც საჭმელ ადგილად საწოლი ბავშვმა უნდა იცოდეს, ეს ძილი არის ჩვევა, რომელსაც დაისწავლის სიცოცხლის მანძილზე. ძალიან დიდი ძალის ხმევა არის საჭირო მშობლის მხრიდან, რომ მოხდეს ნორმალური ორგანიზება, ვთქვათ, ძილის. შეღვიძებებზეც გავამახვილეთ თქვენ ყურადღება, რომ როდესაც ბავშვი არის მიჩვეული, რა თქმა უნდა, ის ითხოვს უკვე მშობლის ყურადღებას. მნიშვნელოვანია ის, რომ დაძინებამდე 2 საათით ადრე უკვე ბავშვი უნდა გადავიდეს პასიურ რეჟიმში. ანუ რას ნიშნავს ეს? ერთ-ერთი მიზეზი კვლევებით დადგენილია ტელევიზორი და ეს გაჯეტები და ეკრანი დღესდღეობით, რომელიც ძალიან დიდი როლი აქვს ამ ყველაფერს ბავშვის ძილის დარღვევას. 2 საათით ადრე ოჯახში უნდა იყოს გამორთული, რა თქმა უნდა, მოსდილს შეუძლია ცალკე უყუროს ყველანაირი ესეთი ეკრანის საშუალება და ბავშვი გადაკვდავს პასიურ რეჟიმში. ეს არის წიგნის კითხვა, რაღაცა სამაგიდო თამაში, ანუ საჭიროა რომ მოვამზადოთ ძილისთვის, მაგრამ აქაც აუცილებლად უნდა დავიცვათ შუალედი. არ არის ბავშვზე ძალდატანება, ვთქვათ, საჭირო, რომ თუ ვხედავთ, რომ არ ეძინება ბავშვს, უნდა გადავატანინოთ ყურადღება. შესაძლოა ავაყენოთ კიდევაც, გავატაროთ, თუ ამ რეჟიმში ჩვენ დავიცავთ და შევძლებთ ამ ყველაფერს, დამიჯერეთ მერწმუნეთ, უმრავლესი ძილის დარღვევები, ეს სტატისტიკა რაც არის მოწოდებული, ამ ხელა სტატისტიკა არ გვექნება. დიახ, და აქ თქვენ ხაზი გაუსვით დასწავლას და ალბათ მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ დასწავლაზე, აი გაღვიძებაზე, თქვენ მე უბრალოდ არ მინდა რომ დავტოვო ეს ფრაზა უყურადღებოთ. თქვენ ბრძანეთ, რომ არა მარტო ჩაძინება, გაღვიძებაც უნდა ვისწავლოთ ერთსა და იმავე დროს. ამას როგორ გავაკეთებთ? თქვათ არ გაიღვიძა ბავშვმა, ანუ ჩაეძინა, გაუხანგრძლივდა ძილი, ჩვენ უნდა შევაფხიზლოთ ბავშვს. უნდა შევაფხიზლოთ. ეს რა საუბარია ამაზე ზრუნვას? დაახლოებით ალბათ უკვე წლის ასაკიდან, წლის შემდგომ ასაკიდან ხდება, წლამდე, წლინახევრამდე ცოტა რთულია მასაკიდან ხდება ამის რეგულირება. საუბარი არის, როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს ძილის დარღვევასთან, ხო? ამ შემთხვევაში უფრო მეტი ჩართულობა არის საჭირო მშობლის. და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თავად ძილის დარღვევა ძალიან ბევრ სირთულეს იწვევს ბავშვთა ასაკში. არის ევიდენსები, მტკიცებულებები მოწოდებული, რომელიც როგორც ფიზიკურ, ემოციურ, სოციალური განვითარების შეფარხებას იწვევს. ბავშვებში არის უფრო მეტად, ვთქვათ, ყურადღების დეფიციტი, გუნება-განწყობის დაქვეითება არის მოსდილში. ესეთი ბავშვის აკადემიური მოსწრება ქვეითდება. ცდილობს, რომ აინაზღაუროს დასვენების დღეებში, თუმცა ორშაბათს კვლავ დაღლილი მიდის სკოლაში, ამიტომ ოჯახი და მშობელი უნდა იყოს მაქსიმალურად ჩართული ამ პროცესში. მოდით მაყურებელს უპასუხოთ, დილამშვიდობისა, გისმენთ? გამარჯობათ. მყავს 10 წლის გოგონა. დიახ. რომელსაც სკოლაში მეორე ცვლა და შესაბამისად ცოტა რეჟიმის ხვანაირად აქვს აწყობილი. ამიტომ გვიან იცინებს, მაგრამ რომ დავაწვინო 12 საათზე, პირველ 2 საათამდე სანამ წიგნს არ წაიკითხავს, ვერ იცინებს, მაგრამ დილით წინავს გვიან დგება. მაინტერესებს აი ესეთი რეჟიმი, გვიან დაცინება და გვიან გაღვიძება. მის ზრდას ხომარში არ განვითარებას არა პრობლემა ხომ არ ექნება. მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ ჩვენ სიახლეშიც იყო. უბრალოდ ძილის ხანგრძლივობის შევსება, აი მაგალითად 8 საათი ფაქტობრივად შეიძლება ძინავს ადამიანს. მაგრამ არის თუ არა ეს ძილი მისი მოთხოვნილების ადეკვატური, ანუ ეს სჭირდება მართლაც ორგანიზმს გვიან 2 საათზე დაიძინოს და დილით გვიანობამდე 12 წლის 2 საათი ნამდვილად გვიანია, საერთოდ სასურველია რომ 12 საათამდე, ანუ მოხდეს ბავშვის ჩაძინება, კიდევ ერთხელ ვუძახით 11-ამდე აუცილებელია, საშუალოდ 11-ს აღარ უნდა გადასცდეს ბავშვთა ასაკი, მოსდილი ვთქვა 12 საათამდე. დარღვევა ხა ანაზღაურება, რა თქმა უნდა 8 საათი ძინავს, მაგრამ ნორმალური ფუნქციონირებისთვის
ბავშვის ორგანიზმის აუცილებელია, რომ ამ დროს თან 12 წელი ეს მცირე ასაკია ბავშვის და უკვე დაგვიანებულია. აქაც რეჟიმი და ჩართულობა არის რაღაცნაირად რომ შევაჩვიოთ ბავშვი. რაც შეეხება კითხვას იქონიებს თუ არა მის ზრდაზე, განვითარებაზე, ქალბატონმა გვანცამ უკვე უპასუხა, იმიტომ რომ ნერვული სისტემა პირველი პასუხობს ძილის დარღვევას და შესაბამისად ის არის დირიჟორი, რომელიც განსაზღვრავს ძალიან ბევრ პროცესს, მათ შორის ბავშვის განვითარებასაც. და ერთი საკითხი, რომელიც თქვენ ბრძანეთ ეკრანებთან დაკავშირებით ძილის წინ, სხვადასხვა მნიშვნელოვანია მაყურებელს ისიც შევახსენოთ, რომ ძალიან ხშირად თუ მთელი დღე მოგვენატრა ბავშვებთან ურთიერთობა და დავბრუნდით სამსახურში, ვიწყებთ მათთან ერთად მხიარულ თამაშებს. ძალიან ხშირად ძილის წინ იციან ხოლმე ბავშვებმა გააქტიურება და ამას უფროსები ხელს უშლიან. თუმცა თქვენ ბავშვთა ნევროლოგებს ეს ამბავი მაინც არ სიამოვნებთ ხოლმე, რატომ? დაძინებამდე არ არის საჭირო ემოციის სიჭარბე და ვთქვათ ეს სიხარულის ეს დილისთვის შეიძლება გახდეს ძილის დარღვევის მიზეზი. დიახ, მიზეზი შესაძლოა გახდეს ეს დილისთვის გადავინახოთ და ახალგაზრდებულ ბავშვს ძალიან დადებითი ემოციებით ავავსებთ ამ შემთხვევაში. და ის უკეთ გამოაფხიზლებს დილის თამაში, თუნდაც ლოგინში. ჩვენ ახლა გვაქვს ვიქტორინა, რომელიც გაგახსენებთ, როგორ შეიძლება თავიდან ავიცილოთ ცუდი სიზმრები, როდესაც ბავშვებს ეხება საქმე, მოდით ერთად მოვისმინოთ და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. ცუდი სიზმრების თავიდან ასაცილებლად. დარწმუნდით, რომ თქვენს პატარას აქვს უსაფრთხოების და სიმშვიდის განცდა იმ გარემოში, რომელშიც იძინებს. თუ ბავშვს ეშინია საძინებელ ოთახში მარტო დარჩენა, ნუ იქნებით კატეგორიულები და უცებ ნუ გამოუკეტავთ გარს. თანდათანობით შეამცირეთ კონტაქტის დრო და გაზარდეთ დისტანცია. თავდაპირველად დიდხანს დარჩით მის საძოლთან. რამდენიმე დღეში ცოტა ხნით ჩამოჯექით საძოლის გვერდით, სკამზე. კიდევ რამდენიმე დღეში ოთახის კართან დადექით. შემდეგ გვერდით ოთახში გადაინაცვლეთ. ბავშვის საძინებლის კარი კი ღია დატოვეთ. ძილის წინ გაახსენეთ განვლილი დღის მოვლენებიდან მხოლოდ სასიამოვნო ფაქტები. უამბეთ დამდეგი დღის გეგმებზე და მოსალოდნელ პოზიტიურ სიახლეებზე. არ წაუკითხოთ მძაფრი შინაარსის ახალი ნაწარმოები, მით უფრო არტისტულად. უმჯობესია უამბოთ მაგალითად კარგად ნაცნობი და საყვარელი ზღაპარი, მონოტონურად. ზედმეტი აქცენტების გარეშე. ბავშვს მიეცით უფლება იქონიოს და ლოგინში ჩაიწვინოს ამოჩემებული საყვარელი სათამაშო, ანუ ეგრეთ წოდებული დამცავი საგანი. გაითვალისწინეთ, რომ ზოგიერთ ბავშვს სჭირდება თვითდამშვიდება, მაგალითად თმაში ხელით თამაში, რწევა და სხვა. ბავშვის ლოგინში ყოფნის დრო დაწოლიდან ჩაძინებამდე საშუალოდ 20 წუთი უნდა იყოს. გახსოვდეთ, ღამის ძილისთვის მზადება იწყება დილიდან. ცუდი სიზმრების წყალობით ბავშვი ხდება უფრო მშიშარა და მეტად მიჯაჭვული მშობლებთან. ცუდი სიზმრები ბავშვის ძილის დარღვევას განაპირობებს, რადგან პატარა ცდილობს არ დაიძინოს და შეგნებულად იფხიზლებს თავს. ძილის წინ ბავშვები მოარიდეთ მონიტორებს. დასაძინებლად დააწვინეთ ერთსა და იმავე დროს. არ დაიზაროთ და უმღერეთ შვილებს იავნანა. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ თემატურად გავაგრძელებთ, ძალიან ბევრი მაყურებელი გვწერს Facebook-ზე და ერთი კითხვა მე მინდა ახლა ხმამაღლა წარმოვთქვა იმისათვის, რომ რამდენიმე მაყურებლისათვის და რამდენიმე მშობლისათვის გასაგები გახდეს პასუხი ამ კითხვაზე, რადგან მსგავსია ეს შეკითხვები. ამ შემთხვევაში მე კითხვას დავსვამ 7 წლის ბავშვზე, მაგრამ ანალოგიური შემთხვევები, ვისაც აქვს, ყველა იმ მშობელს შეუძლია ეს პასუხი მოისმინოს ყურადღებით. ანუ 7 წლის ბავშვი, რომელიც შუაღამისას იღვიძებს. არ აქვს მითითებული მშობელს თქვათ რამდენი საათი დაძინებიდან, მაგრამ შუაღამისას დგება ბავშვი, ჯერ შეშფოთებული იღვიძებს, აღელვებული, თუმცა ვერ ფხიზლდება ბავშვი, შეიძლება ადგეს და დაიწყოს სიარულიც, ასეთ შემთხვევაში ის ფხიზლად არ არის და მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება ბავშვი გამოაფხიზლოთო, თუ ავუნთებთ სინათლეს, ზოგიერთ შემთხვევაში ფანარსაც კი ვიყენებთო, ანუ მონათს, იმისათვის რომ ბავშვი გამოფხიზლდეს.
თქვენ ნაწილობრივ ამ საკითხს შეეხეთ, მაგრამ მოდით აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში როგორ არის საქმე? ძალიან კარგი შეკითხვა. აი განსხვავებით ეხლა რასაც უყურებდით, ეს არის სიზმარი, ვთქვათ, ღამის კოშმარი, რომელიც არის გადატანილი ემოციის შედეგად ვითარდება და ფსიქიკაზე მოქმედებს. ანუ ბავშვი რეალურად თქვენ რაც გვანახეთ, ამ ყველაფერს ხედავს და განიცდის. ჩვენს ვიდეორჩევებში. ეს არის ვიდეორჩევებში, მაგრამ ეხლა რაც აღწერეთ 7 წლის ბავშვზე, ეგ ლაპარაკია უკვე პარასომნიაზე, ანუ ღამის შიშები და სიარული ღამით, რადგანაც ბავშვი იღიძებს კონფუზიურ მდგომარეობაში, ვერ ახერხებს გამოფხიზლებას და მასზე როგორც ესეთი ფსიქოლოგიური სტრესი, რა თქმა უნდა, არ არის და მეორე დღეს არ არის აუცილებელი ამ მოვლენის მოყოლა ბავშვისთვის და მშობლის ჩართულობა, რადგანაც იგი უფრო მშვიდ რეჟიმში უნდა გადავიყვანოთ. ეს არის ძალიან ხშირად მშობლები უყვებიან და ეს უფრო მეტად შემაწუხებელი ხდება და გარდა ამ ღამის შეღვიძებისა და პარასომნიებს ემატება უკვე ძილის შიში, ვთქვათ, დაძინების შიში. ამიტომ ამასთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ საჭირო არის სპეციალისტის მიუმართოთ, რადგანაც ძალიან ბევრი ტიპი არსებობს დარღვევების და შესაძლოა მშობელმა უბრალოდ რეკომენდაცია მიიღოს ნევროლოგისგან და პედიატრისგან რა შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს. განსხვავებით ღამის კოშმარებისა, სადაც აუცილებლად ჩართულობაა და თქვენ თქვით, რომ ჩვენ უნდა განვიხილოთ მეორე დღეს ეს სიზმარი და ვთქვათ, უფრო ადვილი კუთხით მოუყვეთ და დავანახოთ რეალობა. დავამშვიდოთ, დიახ. აქ უკვე უფრო სხვა მიდგომაა საჭირო და მიმართვა არის სპეციალისტთან საჭირო და მშობლის მხრიდან ჩართულობა. მოდით გავაგრძელოთ ასაკობრივ ჭრილში. ჩვენ მეტნაკლებად ადრეული ასაკის ბავშვებს შევეხეთ, იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე მაღალი ინტერესის საგანი. თუმცა თქვენ ბრძანეთ, რომ განსაკუთრებით ეკრანთან მიჯაჭვულობის დამსახურებით უკვე წინა სასკოლო ასაკის ბავშვები, სასკოლო ასაკის ბავშვები მით უფრო მოზარდები, სერიოზული რისკის ჯგუფს განეკუთვნებიან. მაგრამ აქ ჩნდება კითხვა, განსხვავებულია თუ არა ცხოვრების რეჟიმიდან გამომდინარე, იგივე აქტივობის ტიპიდან გამომდინარე ბავშვებში ძილის დარღვევა. აი მაგალითად, ბავშვები, რომლებიც უკვე სასკოლო ცხოვრებაში არიან ჩართულები და მათ გაუთავებლად აქვს დავალებები, სანერვიულო უამრავი პრობლემა მოესწრება, არ მოესწრება, როდის რა წაიკითხეს. მით უფრო მაგალითად მოზარდები, რომლებსაც ისედაც უამრავი ცვლილება აქვთ ფიზიოლოგიური ორგანიზმში და კიდევ აქვთ გაზრდილი ინფორმაციული დატვირთვა. აი ასეთ დროს ასაკობრივ ჭრილში ძილის დარღვევა იცვლება თუ არა? არის თუ არა განსხვავება? რა თქმა უნდა, რეჟიმს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც არის უძილობა, ჩვენ ურჩევთ, რომ იყოს დაკავებული სპორტით ან საღამოს, თქვათ, სეირნობა, განახორციელოს, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი არის დაღლილობა. მოზრდილებშიც არის ისეთი დაღლილი ვიყავი, რომ ვერ შევძელი დაძინება. იგივე სიტუაცია არის ბავშვებში. ძალიან ხშირად გადაღლა, ფიზიკური გადატვირთვა იწევს პირიქით, ერთ-ერთი მიზეზი არის ამ ძილის დარღვევის. მაშინაც კი როცა ბავშვი არ ამბობს, ხო, დაღლილი ვარ. ან ვერ ხვდება ამას. თან ამ ყველაფერს ემატება ცხოვრების რეჟიმი და წესი ძალიან დატვირთულია, სკოლა, ძალიან ბევრი აქტივობით არიან დაკავებულები, ტელევიზორი, ეს ეკრანი მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ვურჩიოთ მშობლებს, რომ იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. ამის შეზღუდვა შეუძლებელია. ხა ისეთ ერაში ვცხოვრობთ, ეს აუცილებელია ბავშვის განვითარებისთვის. ყველაფერი უნდა იყოს ბალანსირებული, დაცული დღის რეჟიმი, ღამის რეჟიმი და დამერწმუნეთ ესეთი დარღვევები, რაც არის ახლა ნამდვილად არ იქნება. თუ ჩვენ აი ამ ყველაფერს წარმოვიდგენთ ნებისმიერ ასაკობრივ ჯგუფში, როგორც ჯანმრთელობის რისკად, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, გარდა ვთქვათ ყურადღების კონცენტრაციის დაქვეითებისა, თქვენ ახსენეთ რამდენიმე კომპონენტი, როდესაც ბავშვის შრომის უნარიანობა დაქვეითებულია. შეიძლება ეს აისახოს ბავშვის სხვა სისტემების ფუნქციონირებაზე, ანუ გავლენა იქონიოს ბავშვის ჯანმრთელობაზე, არა უბრალოდ ნერვული სისტემის, აი ამ ძირითადი ფუნქციების ჭრილში, არამედ სხვადასხვა ორგანოს მუშაობის ჭრილში. ხო, იმუნურ სისტემაზე მკვეთრად მოქმედებს, შესაბამისად ინფექციების რისკი და ავადობა ესეთ ბავშვებში უფრო მაღალია, რომლებშიც არის ძილი დარღვეული. ძილი ეს არის აუცილებელი ადამიანის ორგანიზმისთვის, მნიშვნელოვანი ფუნქცია არის, მთელი დღის მანძილზე მიღებული ემოციების გადამუშავება, დასვენება და განახლება მიმდინარეობს და თავისთავად თუ ეს მუდმივ რეჟიმში პერმანენტულად
ვთქვათ, არის დარღვეული, ეს მკვეთრზე გავლენას ახდენს მით უმეტეს მოზარდის ორგანიზმზე. მაგრამ თუ ეს არის ხანმოკლე, მაგალითად გარემო ფაქტორის ცვლილებით ხშირად არის, როდესაც ზაფხულის პერიოდში იცვლის ბავშვი ადგილმდებარეობას, იცვლის საწოლს, ეს არ არის საგანგაშო და რეჟიმ დაბრუნების შემთხვევაში ეს ყველაფერი თავისთავად ალაგდება. კიდევ ერთ ფაქტორზე გავამახვილებდი ყურადღებას, რომ გარდა იმისა, რომ ძილი იწვევს ესეთ ბავშვებში, ვთქვათ, ნევროლოგიურ და სომატურ დარღვევებს, ნევროლოგიური პრობლემების მქონე ბავშვებშიც არის, ვთქვათ, დარღვეული ძილი. პირიქით გამწვავებულია, მაგალითად, აუტიზმის ანუ გვაქვს ჯერ პრობლემა, რომელიც მაპროვოცირებელია. გარდა იმისა, რომ დარღვეულია თავის ტვინშია ის არეები, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან ძილღვიძილის რიტმზე, ძალიან რთულია ესეთ ბავშვებში ჩამოვაყალიბოთ ჩვენ ეს რეჟიმი და დავიცვათ დღის მანძილზე და ღამის მანძილზე, ამიტომ ხშირად ესეთ ბავშვებშიც არის ძილის დარღვევები უფრო მეტად გამწვავებული, ვიდრე თქვათ თუმცა აი მე ამ კითხვაზე ასმას ბოლო ბლოკში ვაპირებდი, მაგრამ აკი თქვენ თემა წამოჭერით, მე დავსვამ ამ კითხვას. არის შემთხვევები, როდესაც ძილის დარღვევა ბავშვებში არის, რა თქმა უნდა, დაკავშირებული რეჟიმთანაც, გარემო პირობებთან, ბევრ ფაქტორთან, მაგრამ ამან შეიძლება შეცდომა შეგვიყვანოს და გამოგრჩეს მთავარი, რომ ძილის დარღვევა შეიძლება იყოს პირველი სიმპტომი, ან პირველი მინიშნება რაღაც პრობლემაზე, რომელიც აქვს ბავშვს, ნერვული სისტემის თვალსაზრისით. არის ასეთი დაავადებები? კარგი კითხვა, არის ესეთი დაავადებები, რომელიც გვანიშნებს, რომ თქვათ ძილის დარღვევა შესაძლოა იყოს სხვადასხვა სიმპტომი, დიახ, განვითარების. მაგალითად, როდის შეიძლება? მაგალითად, მცირე ასაკში, როდესაც არის აგზნებული, ჭირვეული ძილი არის დარღვეული, ამ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს პრედიქტორი ნევროლოგიური დიახ გამსაზღვრელი სხვა დარღვევის. ამიტომ დღესდღეობით ყველა ბავშვს აქვს შესაძლებლობა პირველადი ჯანდაცვის სკოლაზე მიიღოს პედიატრის სპეციალისტის დახმარება და აუცილებელია კონსულტაცია ელემენტარულად, აუცილებელია კონსულტირებული იქნას პედიატრის მხრიდან. ნებისმიერ შემთხვევაში აქვს თუ არა ბავშვს ჩივილი, მშობელს ჩივილი ძილთან დაკავშირებით, უნდა ექიმმა დაუსვას კითხვა ბავშვის ძილის შესახებ. არსებობს კითხვარები, ჩვენ ვაძლევთ მშობლებს ამ კითხვარებს, ელემენტარულად დაჯდება და შეავსებს და ამის მიხედვით გაანალიზების შემდგომ უფრო მეტად ხვდები, რასთან გვაქვს საქმე. და ეს გვეხმარება იმაში, რომ ძილის დარღვევა როგორც სიმპტომი არ გამოგვეპაროს და არ გამოგვეპაროს ის სერიოზული დაავადება, რომელიც შეიძლება შენიღბული იყოს ამ შემთხვევაში ძილის დარღვევით. ჩვენ კიდევ ერთი ვიდეო რგოლი გვაქვს, ანუ ჩვენი ვიქტორინა, ვიდეო რჩევებით ძილის დარღვევებთან დაკავშირებით, იმისათვის რომ გავიხსენოთ ეს ყველაფერი ძალიან კარგად. ძილის დარღვევა ბავშვებში. ბავშვის ძილის დარღვევის მიზეზი შეიძლება გახდეს მოუხერხებელი საწოლი ან ზედმეტად ფუნფულა ლოგინი, განათება, ხმაური, მძაფრი სუნი, სიცხე ან სიცივე, ტკივილი, მაღალი ტემპერატურა, ღამის ენურეზი, დაქვეითებული გუნება-განწყობა ან სიხარული, არასწორი რეჟიმი, გვიანი ვახშამი, ბევრი ტკბილეული, ბევრი სითხე ძილის წინ და სხვა. ძვირფასო მშობლებო, თქვენი შვილის ძილის დარღვევის თავიდან ასაცილებლად ბავშვი დააძინეთ ერთსა და იმავე დროს. ძილის რეჟიმი დაიცავით არ დადეგების პერიოდშიც. არ დაუგეგმოთ ფიზიკური აქტივობა და თამაშები ძილის წინ. დაიცავით ასაკისთვის შეუსაბამო ნეგატიური ინფორმაციისაგან. მოარიდეთ მონიტორებს დაძინებამდე 2 საათით ადრე. საუკეთესო არჩევანია თბილი შხაბი, იავნანა და შვიდი მუსიკა. თქვენი მოფერება ალერსი. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ კობის ბლოკით ვაგრძელებთ. კადრს მიღმავთ, ჩვენ მსჯელობთ კიდევაც ხოლმე იმ აუცილებელ ინფორმაციაზე, რომელიც უნდა გადაცემიდან დარჩეს მაყურებელს და ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს მტკიცებითი მედიცინა უამრავ ცნობას გვაწვდის, როგორ შეიძლება ბავშვის ძილის დარღვევა აისახოს ბავშვის კვებითი ქცევის დარღვევაზე. საბოლოო ჯამში ბავშვის კვების მოდელის დარღვევაზე, ბავშვის წონაზე და მის უზრუნველყოფაზე საკვები ნივთიერებებით. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელზედაც ძალიან ბევრი ქვეყანა წარმატებით მუშაობს და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩვენმა საზოგადოებამ ეს
კარგად დაიმახსოვროს. ჩვენ გვაქვს ცხიმოვანი უჯრედები, იმისათვის რომ ცხიმი დავაგროვოთ. ეს უჯრედები წარმოიშობა ბავშვობაში. ამიტომ ყველა ის მიზეზი, რომელიც ამ უჯრედების სწრაფად და დიდი რაოდენობით წარმოქმნას უწყობს ხელს, მაქსიმალურად უნდა ვაკონტროლოთ. რატომ? იმიტომ რომ ეს უჯრედები მერე ცხოვრების მანძილზე არსად მიდის. შესაბამისად, ერთადერთი შანსი, როდესაც ჩვენ გასუქებიდან ნაკლებ წონაში ბრუნდებით, გვაქვს არა ეს ცხიმოვანი უჯრედები, ანუ ადიპოციტები მოვიცილოთ, არამედ ზომაში დავაპატარავოთ. ამას ვაკეთებთ მხოლოდ. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს უჯრედები ყოველთვის ელოდებიან ხელსაყრელ მომენტს, როდის შეივსებიან ცხიმს და როდის გაფუვდებიან ისევ და შესაბამისად ძალიან სწრაფად მოგვამატებინებენ წოვარს. ეს რატომ არის ბავშვებთან ასე მჭიდროდ დაკავშირებული? ბავშვებში ძილის დარღვევა ძალიან ხშირად ხდება წონის დაგროვების მიზეზი, ანუ ჭარბი წონის და სიმსუქნის მიზეზი. თუ ჩვენ ამას არ მივაქცევთ ყურადღებას, მაშინ შეიძლება ვეძებოთ მიზეზები და არ ჩანდეს ეს, მაგალითად, რა სჭამს ბავშვი, შეიძლება ამ კითხვაზე პასუხი ვერ ვიპოვოთ, მაგრამ თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ არ ვიცავთ რეჟიმს და ქალბატონმა გვანცამ რამდენჯერმე ხაზი გაუსვა, რომ ძილის რეჟიმზე აწყობილი კვების რეჟიმი, ან პირიქით კვების რეჟიმზე ორიენტირებული ძილის რეჟიმი უმნიშვნელოვანესია. გააჩნია რა ასაკის ბავშვზე ვლაპარაკობთ. მეორე ეს გახლავთ ულუფა. არ არის აუცილებელი გადაუსვოთ ბავშვებს თეფშები და ვაიძულოთ ბოლომდე მოაპრიალოთ. და მესამე ეს არის რაციონი. თქვენ ვიდეო რჩევებიდან უკვე მოისმინეთ. გვანცა თუ მოსაზრება გაგიჩნდებათ, ჩამერთეთ, ჩვენ ამას ერთად ძალიან კარგად მოუყვრით თავს და გაგახსენებთ, რომ სეზონური პრობლემიდან გამომდინარე, მით უფრო რომ თქვენ ბრძანეთ, რომ ტემპერატურა მაღალია, ჩვენ აუცილებლად უნდა მივცეთ ბავშვებს ბევრი წყალი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ გავაკეთოთ ძილის წინ. წინააღმდეგ შემთხვევაში გაგახსენებთ, რომ ამის უნებლიე შარდვა, ანუ ენურეზი, ან უბრალოდ გადავსებული შარდის ბუშტი, რომელიც აიძულებს ბავშვის მოდარაჯე ცენტრს, რომ წამოხდეს, შევიდეს ტუალეტში, არ მისცემს სრულფასოვნად გამოძინების საშუალებას. შესაბამისად, აკონტროლეთ, როდის სვამს ბავშვი წყალს და რამდენს სვამს. მეორე საკითხი ეს არის ხილი. ტრადიცია ძალიან კარგია, თუ ყველანი ერთად შემოუსხდებით მაგიდას და მივირთმევთ ხილს. თან მით უმეტეს, როდესაც ხილი ცალკე ჯერია, მაგრამ ამას ნუ გავაკეთებთ თუნდაც ზაფხულში ძილის წინ, განსაკუთრებით მაგალითად საზამთრო ძილის წინ, ნესვი ძილის წინ. ეს შეიძლება გახდეს ბავშვის ძილის დარღვევის მიზეზი. ჩვენ ვისაუბრეთ ტკბილეუზე და მე საგანგებოდ გამოყოფ მაგალითად ბავშვების წასახალისებლად ძილის წინ ბევრი შოკოლადის მირთვა. მე შოკოლადის წინააღმდეგი არ ვარ. მე ვლაპარაკობ ამ მის ზომიერ მოხმარებაზე და განსაკუთრებით ძილის წინ, იმიტომ რომ ნებისმიერი კოფეინ შემცველი სასმელი იქნება, მაგალითად ენერგეტიკული სასმელები, ან ტკბილი უალკოჰოლო გაზიანი სასმელები. თუ შოკოლადი ძილის წინ ბავშვისთვის შეიძლება ძილის დარღვევის მიზეზი გახდეს. ისევე როგორც თავად გაზიანი სასმელები, იმიტომ რომ აქ ლაპარაკია არა მარტო ტკბილზე, არა მარტო წყალზე, არამედ გაზზე, რომელმაც შეიძლება ბავშვს მოსვენება დაუკარგოს, იმიტომ რომ გაზი თავისთავად კურჭალაწყლის ტრაქტში დახურულ სივრცეში სადღაც რომელიმე მიმართულებით გადაადგილდება და ეს დისკომფორტს გვიქმნის. ისევე როგორც მინერალური წყალი გაზგასული ბავშვებსაც შეიძლება მივცეთ დაკარგული მარილების შესავსებად, ანუ მინერალური ნივთიერებების, რომელსაც ოფლის სახით ვკარგავთ, მაგრამ ასეთ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ ეს პრინციპი. და თუ ვლაპარაკობთ დაბალანსებულ კვებაზე, ყველა იმ ბავშვს, ვისაც რაღაცა მიზეზით აქვს დარღვეული ძილი, ყველაზე მეტად ჭირდებათ იმ ოქროს წესების გათვალისწინება, რომელიც გულისხმობს ყოველდღიურ რაციონში ნახევარი უნდა იყოს ხილი და ბოსტნეული. აუცილებელია ბავშვებისათვის ზრდის ნაწარმის გამოყენება იმისათვის, რომ მათი ორგანიზმის ადეკვატური უზრუნველყოფა მოხდეს კალციუმით და D ვიტამინით. აი ეს იყო აუცილებელი წესები, რომელიც ჩვენ გვაქვს კვებასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში ჩვენი მოსაზრებები ერთმანეთს ემთხვევა. ემთხვევა ნამდვილად ჩვენი მოსაზრებები, რადგანაც პირველი ერთ-ერთი აკრძალვა არის დაგეთანხმებით კოფეინის შემცველი, განსაკუთრებით შოკოლადზეა საუბარი, ბავშვებს ძალიან ხშირად უყვართ და ძინებამდე 1-2 საათით ადრე არ არის სასურველი. ძილის დარღვევის მიზეზში აღნიშნეთ ენურეზი, რომელსაც იწვევს გადატვირთული შარდის ბუშტი და ძალიან მნიშვნელოვანია უჯრედისით მდიდარი საკვების, რადგანაც თავისთავად ენურეზის გამწვევებას იწვევს გადავსებული ნაწლავები, ამიტომ ნორმალური ბალანსირებული ძილისთვის და განვითარებისთვის ორგანიზმისთვის ძილთან ერთად მნიშვნელოვანია, რომ კვების რაციონი იყოს სწორად შერჩეული. ჩვენ უნდა ახალი ვიქტორინა წარმოგიდგინოთ, რომელიც
სეზონური რეკომენდაციებით არის დატვირთული მზის და სითბური დაკვრვის თავიდან ასაცილებლად, თუმცა მე გასული კვირის ვიქტორინასთან დაკავშირებით დავსვამ შეკითხვას, ნაკბენების თავიდან ასაცილებლად რა საშუალებები შეიძლება ხალხური ტრადიციებიდან გამომდინარე და მედიცინის მიერ კვლევებით დასაბუთებული გამოვიყენოთ ოჯახის პირობებში. ეს იქნება ჩემი კითხვა და ახლა ვნახოთ ახალი ვიქტორინა, ჩვენ კი შემაჯამებელი რეკომენდაციებით დავბრუნდებით ბოლო ბლოკში. მზის და სითბური დაკვრვის თავიდან ასაცილებლად. მოვერიდეთ შუა დღის მზეს. ქუჩაში საირნობა ან მზის აბაზანები უსაფრთხოა 11 საათამდე და 17 საათის შემდეგ. აუცილებლად გამოიყენეთ თავსაბურავი, გუდი ან ქოლგა. არატაროთ მუქი ფერის სამოსი. უპირატესობა მიანიჭეთ თეთრ ან მასთან მიახლოებულ ფერს. შეარჩიეთ ნატურალური ქსოვილის ტანსაცმელი. მაღალი ტემპერატურის მიუხედავად ზედმეტად ნუგაში ლიფტებით. ულტრაიისფერი სპექტრისგან თავდასაცავად გამოიყენეთ სპეციალური კრემები ფილტრით, არანაკლებ 15-ისა. კრემი კანზე წაისვით სახლიდან გასვლამდე 20-30 წუთით ადრე. მზეზე ყოფნის პერიოდში კრემის ფენა რამდენჯერმე განაახლეთ. განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინეთ ბავშვების მიმართ. 1 წლამდე ასაკის ბავშვების ზღვაზე დასვენების საკითხი გადაწყვიტეთ მხოლოდ ექიმთან შეთანხმებით. თვალების დასაცავად გამოიყენეთ მზის სათვალე სპეციალური ნიშნებით UV 400-450. დალიეთ ადეკვატური რაოდენობის წყალი. გახსოვდეთ, სახიფათოა არა მარტო პირდაპირი, არამედ არეკლილი მზის სხივები. რაც უფრო შიშველია, მით უფრო დაუცველია თქვენი სხეული. სითბური დაკვრვის შესაძლებლობა იზრდება მაღალი ტენიანობის პირობებში. სინთეზური მასალისგან დამზადებული სამოსი მკვეთრად ზრდის ორგანიზმის გადახურების რისკს. თავის ტკივილი, თავბრუხვევა, გულის რევა ან ღებინება შეიძლება იყოს მზის ან სითბური დაკვრვის პირველი ნიშნები. თუ თქვენს გვერდით მყოფს საეჭვო ჩივილები აქვს, დაუყოვნებლივ აღმოუჩინეთ პირველი დახმარება. დაიწყეთ ორგანიზმის გაგრილება. დაზარალებული გადაიყვანეთ ჩრდილში. შეუხსენით სამოსი. გამოიყენეთ სველი ზეწარი ან ბამბის ქსოვილის ნებისმიერი ნაჭერი. დაალევინეთ წყალი. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. პირადი ექიმის რჩევით. მე იმედი მაქვს, რომ ყველა ასაკის ადამიანი მისთვის აუცილებელი ინფორმაციას ამოიკითხავდა ამ რჩევებიდან და რაც თავია გამოიყენებთ, იმიტომ რომ საკმაოდ ცხელი ზაფხული გვაქვს წინ. დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობისა. მე როგორც ხვდები თქვენ იცით პასუხი ჩემი არ დასმულ შეკითხვაზე. დიდი მადლობა თქვენი რჩევებისთვის და ახლა გეტყვით პასუხს. უნდა ავირჩიოთ თეთრი ფერის გესახელოებიანი სამოსი, რომელზეც კარგად ჩანს მწერი, მაგალითად მუქი ფერის ტკიპა. შალის ტოტები უნდა ჩავიტანოთ წინდებში და არ ჩავიცოთ ღია ფეხსაცმელი, მაგალითად სანდლები. და სახლის პირობებში რა შეიძლება გამოვიყენოთ, მაგალითად დამაფრთხობლად, ბუნებრივი სახით? რისი სუნია დააქვთ? უნდა ფრთხილად ვიყოთ აქაც არჩევაში. მკვეთრი ფერის სუნის არომატებს უნდა ვერიდოთ. კი ბატონო, გასაგებია. თქვენი სახელი? მარინა. ქალბატონო მარინა, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა, რომ თქვენ ეს ყველაფერი დაიმახსოვრეთ. თუმცა მე შეგახსენებთ, რომ იქ შეიძლება გამოვიყენოთ რეჰანის ზეთი და თავად რეჰანი, თუ გავსრეთ, შეიძლება ძმარი გამოვიყენოთ, ლიმონი და ასე შემდეგ. ანუ მძაფრი, ბუნებრივი სუნის მქონე სხვადასხვა საშუალებას ბინის პირობებში. თქვენ რა თქმა უნდა, გამარჯვებული ბრძანდებით ჩვენი ვიქტორინის გილოცავთ და მე იმედი მაქვს, რომ მაყურებელი, რომელიც
უყურებ ჩვენს გადაცემას, კარგად ახსოვს, რომ ჩვენ ვირჩევთ მინის ბოთლს, პლასმასის ბოთლის ნაცვლად, ჩვენ ვირჩევთ ქსოვილის ჩანთას, პოლიეთილენის პარკის ნაცვლად, ამით ჩვენ ვიცავთ ჩვენს ჯანმრთელობასაც და გარემოს, ხისკოვს ვიყენებთ იმისათვის, რომ არ დავკარგოთ აუცილებელი საკვები ნივთიერებები ან ნუტრიენტები და თიხის ფიალას, რომელსაც კარგი დოზიმეტრის დატვირთვა აქვს ნებისმიერი კვების დროს და დაბალანსებული რაციონალური კვების მთავარი პრინციპი, ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის ულუფა. დღევანდელი გადაცემა უნდა შევაჯამოთ და მე მინდა რომ თქვენ ამ შემთხვევაში ეს რჩევები მშობლებს გაუზიაროთ მომავლის პერსპექტივის ჭრილში. ანუ როგორ გამოვიყენოთ არდადეგები და ზოგადად ზაფხული იმისათვის რომ ძილის დარღვევის ხარვეზები გამოვასწოროთ და შემდგომი ხარვეზები თავიდან ავიცილოთ. ყველაზე მნიშვნელოვანია მშობლისთვის და ადამიანისთვის შვილი და ბავშვი. ამიტომ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ეს პერიოდი თავისუფალი დრო გავატაროთ უპირველეს ყოვლისა ჩვენ შვილებთან ერთად. დავაორგანიზოთ დღის რეჟიმი, მივცეთ ბავშვს თავისუფლება განსხვავებით სასკოლო პერიოდისგან, მაგრამ აუცილებლად როგორც აღვნიშნეთ, არ უნდა იყოს ძილი გახანგრძლივებული, ანუ ძალიან გადავადებული. დაკავდეს ბავშვის სპორტით, სხვადასხვა აქტივობებით, სუფთა ჰაერზე სერნობით, ასევე იყოს კვების რაციონი, რაც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ამ ყველაფერს მოვაწესრიგებთ, ნამდვილად სასწავლო წელს შეხვდება უფრო დასვენებული, გაძლიერებული იმუნური სისტემით და ძილის რეჟიმიც იქნება დაორგანიზებული. ძალიან დიდი მადლობა გვანცა ჩვენთან სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ბავშვთა ნევროლოგი პროფესორი ქალბატონი გვანცა არველაძე. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით პირდაპირ ეთერში და მე ასევე მოვიშველიებ ამ აპლიკაციას აერჩია შენი თემა, რომელსაც გვიკარნახა, რომ ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი დაინტერესებულია კიდევ ერთხელ საუბრით თავბრუხვევასთან დაკავშირებით. თუმცა ამ საკითხზე ჩვენ კიდევ ერთი განსხვავებული შტრიხით ვისაუბრებთ, რატომ შეიძლება ეს პრობლემა დაკავშირებული იყოს მგზავრობასთან, მოგზაურობასთან და ასე შემდეგ. მოგეთ ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის ხერხგზელობას გისურვებთ. ის რაც გვაერთიანებს 14 ივნისიდან 15 ივლისამდე